საზონხეთშიც რო დაიბადო, სიტყვის რო ჩემი ეს არის. მე ვერ ვიტყვი რომ აი საბერძნეთი არის ჩემი სამშობლო. შანსი არ არის. იგი ბევრი კაი ისინი იყო იქაც. არის კიდევაც რა ვაჯახიც იქ არის, ბინაც არის, უკულაფერი არის, მაგრამ მაინც აქეთ რა. მეწოდება ეს უკულაფერი რომ გავყიდო და წავიდე სამუდამოდ რომ აქეთ არა ტურისტად რო ჩამოვიდე, მაგრამ არა ვერა. აიერ ძველი სახლი იდგა აქ რასაც ხედავთ და ანგრია კაცმა 10 წლის წინ აშენა ახალი. ბავშვები პატარობიდან მოდიან. ხვალდაზე ჩემი სიბერე აქეთ არის. აქეთ არის ჩემ ოჯახში და ჩემ მერე გააგრძელებს ალბათ ბავშვიდან. ამ სოფელში ახლა ვინც გინდა რომ ჩამოვიდეს იქიდან საბერძნეთიდან იმათვის არის ძალიან ძნელი. არაფერი არ არის, არ სამსახურია, არაფერი არ არის, მარტო უნდა შეინახო. საქონელი და იცხოვრო იმით. მეტი არაფერი ამ სოფელში არა. ეხლა არიან ისეთი იმდენი ბევრი ახალგაზრდები, ვინც არ არიან საბერძნეთში და არიან ამ სოფელში. არაფერი ამ ბავშვებს ინტერესი არ აქვს, იმიტომ არც კლუბი აქვთ, არც სასადილოა, არც ყავაზე რო სადღაც შევინ, არაფერი არა. ვართ ასე ჩვენც ახლა ვიკრიფებით, ხან ჩემთანა ვართ, ხან ჩემ ამხანაგთანა ვარ და ერთმანეს დროს ვატარებ, ზამთარში რა უნდა გააკეთო სოფელში. კიდე კაი რო ახლოს არის ბაკურიანი, ზოგი იქ მუშაობს, დადიან იქა და რაღაცას იმაშვებიან, თორე ამ სოფელში ძალიან ცხოვრება არის ძალიან ძნელი. სადაც ადამიანი დაიბადა ის არის იმის ყველაფერი. არ იმაშვებით იქა სახლებიც კარგად იყო, ცხოვრებაც არის, მაგრამ ადამიანი წლებში რომ მოდის და სადაც დაიბადა იქ უნდა. ეგ არის. შეიძლება ახალგაზრდებს არ უნდა, იმიტომ არ უნდა იმათვის არ სამუშაოა და არაფერი არ არის მათი ინტერესი ახლა და იმიტომ არ მოდიან. ცოტა რაღაც რო იყოს, ყველა დაბრუნდება თავის სახლებში და თავის მიწებში.